გერმაჯობა. არა, ვერ გაჯობა, სოფირე. ხო და მაგით გეუბნები, ტკიცებულება მოიტანეს, ტკიცებულება, ა? ეს ტკუილი. ყველაფერი ტკუილია, რასაც ვაპარავს, კაცო. აი ნახეთ, აი აღმოვაჩინე. რა აღმოვაჩინე? აი ნახეთ, 2018 წელს შეამცირა საფრანგეთმა 200 ევრო. ახლა კი არ შემოაქვს 200 ევრო. ანუ ადრე იჭერდნენ და ჯარიმამდე ჩამოიყვანა 200 ევროიან ჯარიმამდე ჩამოიყვანა 28 ხმით 14 წინა. რომელი წელს ძანებ თქვენ? 2018 წელს და 2020 წელს. დია 2020 წლის 1 სექტემბერს შემოვიდა ეს გავერმენტმა უკვე. ანუ მას მერე რაც ასამბლეამ გადაწყვიტა 2018 წელს უკვე თავრობამ 1 სექტემბერს 2020 წლის 200 ევროიანი ჯარიმა ნაცვლად პატიმრობისა შემოვიდა. რაც არ სრულდება თან. ხო, და ბატონო გელა, ეს მოხდა 16, არა, 20 წელზე მეტია თქვენთან ამის მომსწრევა. ხო იცით? თქვენ ხო თქვენი კაბინეტიდან მაგდებდით, გახსოვთ 20 წელს? და სწორედ ვიქცეულით ხოთაშორის. ხო და ახლა ეგ ამორჩა ბატონო გელა. მორჩა ეგ ამბობ. ხო და მე არ გულობა, მორჩა მოდიხართ და ხოთ მომზადებ. აი გე, კიდათ მოსვა. ესე იგი მე ამას იმიტომ გეუბნები. ყოველი საჯარო კაცი მოიდა ლაპარაკობს. ყოველს ლაპარაკობს. და უნდა ამას ლაპარაკებს 20 წელია რა. ისე ბატონო. აქამდე არავის არ გადაამოწმებია თქვენი ნათქვამი. ყველაფერი გადამოწმდება. მორჩა საერთოდ გადამოწმდებით ბატონო გელა. თქვენი ისტორია გადამოწმდება. მაგრამ შეიძლება თქვენ მინისტრობას ყველაფერს. ბატონო გელა. ეს იგი.